Ლალი მოროშკინა კიდევ ერთ სკანდალში გაეხვა. ქსენოფობია თუ უბრალოდ უცენზურო გამონათქვამი უმცირესობების უფლებათა დამცველი ორგანიზაციის დამაარსებელმა ეგვიპტელებს განცხადება გამოუკრა. სამი ბესტსელერის ავტორი ერთ ადგილზე კოცნას თავაზობს ეგვიპტელებს. სანდრო კაკაბაძე ესაუბრა დღეს ლალი მოროშკინას. ავტოგრაფი ლალი მოროშკინას ეკუთვნის. ეს ფრაზა ბიზნეს დავას მოყვა, რომელიც მოროშკინას მეგობრებს და ამბარის ეგვიპტელ მეპატრონეებს შორის მიმდინარეობს. გუშინელ ხმაურიან გარჩევას ყვავილებიც კი შეეწირა. თბილისის ცენტრში ბარი ზაზანოვა დაკეტილია. მის ეგვიპტელ მესაკუთრეებსა და საქმიან პარტნიორებს, მანანა სალუქვაძესა და ზაზა მარჯანიშვილს შორის დავა მიმდინარეობს. თუმცა საქმიანმა დაპირისპირებამ ეროვნული ტონალობა შეიძინა. გვაკოცეთ ტრაგზე ეგვიპტელებო დავწერე, ოღონდაც ცხადია გადატანითი მნიშვნელობით, იმიტომ მე ძალიან ძვირად მიღირს ჩემი უკანა ნაწილი. კონფლიქტების საკითხების მოგვარებაში ყოფილი მინისტრის მოადგილე ამ საქმეში როგორც მარინა სალუქვაძის მეგობარი ჩაერთო და რესტორნის ეგვიპტელ მფლობელებს დაუპირისპირდა. უხეშად ათვალიერებდნენ ჩვენ გოგოებს, ძალიან უხამსი, ასე ვთქვათ, სიტყვებით მიმართავდნენ, არა პირდაპირ, მაგრამ თავისთვის ქილიკობდნენ და ეს თქვენ საერთოდ არაბებს საერთოდ ჩვევიათ? რა თქმა უნდა, საერთოდ ეს ჩვევია მუსულმანურ სამყაროს. ორი თვის წინ ნაციონალმა დეპუტატმა აზერ სულეიმანოვმა ჯონდი ბაღათურია ბაღათურიანად, ანუ სომხური გვარით შეურაცხყოფ კონტექსტში მოიხსენია. პარლამენტში დაპირისპირება შეხვა შემოხლაში გადაიზარდა. ქსენოფობიური გამონათქვამები არც ოპოზიციონერი პოლიტიკოსებისთვის არის უცხო. გიორგი მასალკინი არ მინდა ვთქვა რა? არ არის გენიტეს ქართველი. პირამიდა ქვეყნის პირველ პირამდე მიდის. და ბაჩი, ჩვენ ზანგები ვართ თუ რატო ვარ? ჩვენ რატო ვართ ველურიქცევით ველურები? საქართველოში დისკრიმინაციური განცხადება კანონით არის ჯება. პირის პასუხისგებლობაში მიცემა მხოლოდ ჩივილის შემთხვევაშია შესაძლებელი. ვინც თავს ღია შეურაცხყოფილად, აქვს უფლება სამოქალაქო წესით იდავონ, ოღონდ ამ შემთხვევაში სასამართლო წესით. ეგვიპტის მოსახლეობა 90 მილიონში ადგენს. თუ რომელიმე მათგანი მოროშკინას გამონათქვამ შეურაცხყოფად ჩათვლის, არ არის გამორიცხული, რამდენიმე ბესტსელერის ავტორს კიდევ ერთი წიგნის თემა მიეცეს.